რუსთავში აქციის ჩატარების თხოვნით ქართულმა ოცნებამ ქალაქის მერიას უკვე მიმართა განცხადება დღეს რუსთავის ორგანიზაციის ახალგაზრდულმა ფრთამდატოვა. კოალიციის წარმომადგენლებმა 19 აგვისტოს რუსთავში გასამართი აქციის შესახებ ადგილობრივი თვითმმართველობა გააფრთხილეს და მხარდამჭერთა შეკრების ადგილად მერიის მიმდებარე მოედანი დაასახელეს. იმ შემთხვევაში, თუ ამისამართზე ნებართვა არ გაიცემა, მაშინ კოალიცია ალტერნატიულ ტერიტორიად მეგობრობის ქუჩას, დიდების ხეივნის მიმდებარე მოედანს ასახელებს. კანონმდებლობით განსაზღვრული ვადით კოალიციამ საპასუხო წერილი 3 დღის ვადით შეუნდა მიიღოს. კოალიცია ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი 19 აგვისტოს რუსთავში აპირებს მანიფესტაციის ჩამოთვლას. რასთან დაკავშირებითაც მოვითხოვეთ მერის წინ მდებარე ტერიტორია რუსთავში და სამ დღის განმავლობაში ვერ ვუდებით პასუხს.